Pirdapir eterში stomertan ertat dabrundit chveni stomari gakhvat tsminda Aleksandre Nevelis sakhelobis tadris tsinemzvari dekanozi Bizina Gonia daglosat mama. Glomshvidobis. Ertman daglots. Chven saubrot tsqevlis tsodis shesakhef mama chven vutkharits misalmebis dros chven stelemaqorebels. Chven vitsit rom sitqas aks udidesi zala da is ragats garkol energetikas atarebs rogos dadebits aseve uarqopits. Chven vitsit rom lotsvas aks zalyan didi zala da dadebitat aisakheba adamianis როგორც სულიერ განწყობაზე ისე ყველაფერზე და მისი საპირისპირო არის ალბათ წყევლა რომელიც არის ძალიან ძიმეცოდვა. Რამდენად აი რამდენად ძიმეცოდვა და რამდენად სრულდება ადამიანის მიერ წარმოთქმული ბოროტის სიტყვები. დიახ ბოლო პერიოდში საზოგადოება გარკვეულწილად დაინტერესებულია ამ საკითხით. Da, ნაწილობრივ სამხელა და ნაწილობრივ შესაგონებლად პასუხს ცოტა შორიდან დავიწყებ. მეოთხე საუკუნეში მოღვაწე დიდი წმინდა მამა ბასილი დიდი თავის ერთ-ერთ ესე იგი სიტყვაში საოცარ შეგონებას წარმოგვიდგენს. კითხვასთან დაკავშირებით. რატომ ისეთ ყველა კითხვა თავისი არსით ერთი და ეგივე არ არის. Იგი სულიწმინდის შესახებ საუბრისას ამფილოქეს, იკონიის ეპისკოპოს მიმართავს საოცარი სიტყვებით და ეს სიტყვები ამხელს იმ ადამიანებს, ვინც შეკითხვას ჩასაფრებით სვავს. აი ეს ტექსტი მე მინდა წავკითხო. კითხვებს არა გამოსადელად იძლევი, როგორც დღეს მრავალნი იქცევიან. Ეს სიტყვები ეკუთვნის წმინდა მამას, რომელიც 16 საუკუნის წინ მოღვაწეობს. Არამედ გამოსაძიებელად ჭეშმარიტებისა. Ისინი, რომელიც ჩვენ გვისმენენ და გვეკითხებიან, დღეს მართლაც ბევრნი არიან, მაგრამ სული მოყვარული ცოდნისა, რომელიც ჭეშმარიტებას ვიცობის განსაკურნებლად იკვლევს, ძნელად რომ შეხვდეს. Უმრავლესობის კითხვები ხომ მსგავსად სამონადირეო ხაფანგისა, და მტრული ჩასაფრებისა დაფარულსა და კარგად აგებულ მზაკვრობას შეიცავს. ეს სული დღესაც არ არის დაკარგული და ძალიან ხშირად ადამიანები კითხვის დასმისას არა თუ ჭეშმარიტებაზე პასუხს ეძიებენ, არამედ ხაფანგს უგებენ მოსაუბრეს. ეს სიტყვები, რომელიც ჩვენ წავიკითხეთ, კიდევ გავემეორებ, 16 საუკუნის წინ მოღვაწე უდიდეს წმინდა მამას ბასილიდიც ეხება, დავსვათ შეკითხვა. Რატომ არის, რომ 21 საუკუნეში ასეთ შემთხვევას იშვიათად კი არ აქვს ადგილი, არამედ ძალიან ხშირად არის. დაცემული ადამიანის მდგომარეობა არ შეცვლება. ის სული, რომელიც პიროვნებას აქვს და ღმერთისკენ არ არის მიმართული მის ცნობიერება, სწორედ ასეთ მდგომარეობაში იყოფება და საერო ტერმინს გამოვიყენებ. ხშირად ააგორებენ თემას, რათა შექმნან დაპირისპირების სული და არათუ ჭეშმარიტებას ეძიებენ, არამედ ეძიებენ გარკვეულ, ესე იგი, სარგებელს თავიანთი პოზიციის გასამაგრებლად. ამ დროს ჩვენ ვიცით, რომ არათუ ადამიანი თავის პიროვნულ აზრს უნდა ეძიებდეს ცხონების გზაზე, არამედ ეკლესიურ სწავლებას. ეხლა რაც შეეხება მათთვის, ვისაც ნამდვილად სურს ამ საკითხში გარკვევა, ჩვენ ერთმანეთისაგან უნდა განვასხვაოთ წყევლა და ანათემა. ხშირად ამ ორ თემას ერთმანეთში ურევენ და ანათემა ხშირად წყევლა დაგიქმება ხოლმე. ანათემა ბერძნული სიტყვა, ეს არის საეკლესიო სასჯელი, როგორც საერო, ისე საეკლესიო პირთათვის. იგი გულისხმობს ეკლესიიდან სრულ ჩამოშორებას. რა შემთხვევაში დგება ეს საკითხი? როდესაც პიროვნება ციფესვიანად ეწინააღმდეგება მართლმადიდებლურ სწავლებას და ამას ამკვიდრებს და მრავალი შეგონების მიუხედავად მაინც ტკიცეთ და ჯიუტად დგას თავის პოზიციაზე, ეკლესია ასეთ შემთხვევაში ასეთ პიროვნებას, რომლის გამოსწორების არანაირი იმედი აღარ არის და ყველა საშუალება მოწურულია, იყენებს ანათემას. იგი ეკლესიის ერთობისაგან განშორებას, საეკლესიო მსახურებაში თანამონაწილეობისაგან განშორებას, საიდუმლოებათაგან განშორებას ეხება. ეს რაც შეეხება ანათემას. მინდა მოგახსენოთ, რომ
დიდი მარხვის პირველი კვირა ეს მოძრავი არის და მიბმული აღდგომის დღესასაუთან ასევე იწოდება მართლმადიდებლობის ზეიმად ეს შეიძლება ბევრმა მართლმადიდებელმა არ იცის რომ ყოველ წელიწადს დიდი მარხვის პირველი კვირა მართლმადიდებლობის ზეიმია და სწორედ საეკლესიო განჩინებით აი ამ დღეს ხდება ანათემის ახსრულება და ანათემის საკითხვა ანათემირება ეს არის ძველი საეკლესიო წესი და არის ესეთი მართლმადიდებლური წესი აღისრულება ანათემისა რომელშიც მონაწილეობს მთელი ეკლესია რა თქმა უნდა დემთავრის ხელმძღვანელობით ესე იგი ანათემა არ შეუძლია ანათემირება არ შეუძლია ესე იგი აღასრულოს საერო პირმა თავისთავად ცხადია არ შეუძლია აღასრულოს დიაკონმა ან მღვდელმა ეს არის პრეროგატივა ეპისკოპოსისა დემთავრისა და იგი დაიწარმოებინოთ საგადრო ტაძარში სალდემთავრო მსახურების შემდეგ აღესრულება რა საკითხები შეიძლება მოხდეს ანათემის სფეროში დაუშვათ ღმერთისა და მისი განგებულების უარყოფელთა პირების სხვადასხვა აქ შედის ის ადამიანები ვინც კითხაობას უთმობენ კითხურა დღებას ვისაც გონია რომ ყოველს თავის შუბზე აწერია ის რაც ელის ანუ ბედზე არა თუ ქრისტიანული გაგებით არამედ წარმართული გაგებით ცრუბზნობს ანათემირებული იქნება ის პიროვნება ვინც ღვთის არსებისა და თვისებების უარყოფელია ანუ ეკლესიურ ხედვაზეა ლაპარაკი ის არა რომ დაუშვათ ყოფით პრობლემაზე აქვს ურთიერთობა და ამის გამო ანათემაზე გადაეცა პიროვნება ვინც გამოსყიდვის დოგმას უარყოფს ვინც საიდუმლოებათა უარყოფელია თუნდაც მაგალითად უარყოფს ზიარების საიდუმლოს სინანული საიდუმლოს შვიდ საიდუმლოს უარყოფს და მრავალი სხვა ანუ ხშირად ურევენ ხოლმე აი შეიძლება საერო გაგები თქვა რომ აი ის ესე იგი წეულაში იმყოფება ანუ ანათემა იგულისხმება თუ ეს ლაპარაკია ანათემირებაზე ანათემაზე ეს საეკლესიო საშელგაზე რაც შეეხება წეულას რომელსაც წარმოთქვამს ესე თუ ის პიროვნება ეს ზოგადად არის ცოდვა და ეს არა თუ ვინმეს კონკრეტული მოსაზრება ეს საეკლესიო სწავლება გახლავთ ლოცვა თქვენ ნამდვილად სწორად ძანეთ დასაწყისში ადამიანებს აერთიანებს ღმერთთან და ერთმანეთთან და წევლა უპირველეს ყოვლისა ადამიანებს ერთმანეთისაგან აშორებს და რაც მთავარია ადამიანი შორდება ღმერთს ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რა იწევს ხოლმე ადამიანის მიერ ასე დაუშვათ წევლის წარმოთქმას რა თქმა უნდა ცოდვიანი ცხოვრება ეს ყველაფერი აგებულია რაზე რომ ჩვენ გვაკლია სულიერი განჟა როგორც ამას პავლე მოციქული ბრძანებს არა გვაქვს ქრისტეს გონება და ყოველივეს არათუ მარადიულობის ჭრილში არამედ ყოფის ჭრილში წუთი სოფლის ესე იგი საჭრეტელი და გამიხილოთ ხო სწორედ ეს არის თავარი მიზეზი და უსიყვარულობა გახლავთ თავარი მიზეზი ასე რომ წმინდა მამები დაუშვათ წმინდა იოანე ოქოპირი ხაზგასმით მოუზრავს ადამიანებს რომ ამ ცოდვისაგან უნდა განეშურო იმდენად გავრცელებულია ეს ცოდვა და რაც არის შედეგი და ადამიანის დაცემული მდგომარეობისა რომ საღვთისახურო წიგნ კურთხევანში სპეციალური წესგანგება არის დემსახურთათვის გაკუთნილი რათა პიროვნება რომელიც დაწყევლილი იქნა ან დაუშვათ მშობლის სამსახაროდ ეს ხდება ხოლმე ან სხვა პირის მიერ რომ მას აეკითხო სპეციალური ლოცვა რათა ამ ქმედებისაგან ამ მდგომარეობიდან იგი განთავისუფლდეს არის ერთი მნიშვნელოვანი გარემოება პავლე მოციქული გვამცნებს რომ შეიჭიროთო ყოველი საჭურველიო იგი ბძანებს მახვილი რომელიც არის სიტყვა ღვთისა ფარის არწმუნოება და ასე შემდეგ და როდესაც ადამიანი არ არის შემოსილი ლოცვით იგი არ მარხულობს იგი არ ფიქრობს მარადიულობაზე რა თქმა უნდა ასეთ მდგომარეობაში ხშირად აღმოჩნდება ხოლმე პიროვნება რომელიც ეკლესიურად ცხოვრობს ადამიანი
რომელიც თვის საფარელის ქვეშა, რა თქმა უნდა წევლის ქვეშ ვერ მოხვდება. Ზარალდება ის ადამიანი, ვინც იწევლება. Ჩვენ გვახსოვს საუცარი სწავლება, რომ პირიდან ამომავალი ადამიანს, ესე იგი, შეურაცხყოფს. Ადა რადგან ის სიტყვა, რომელიც ამოდის, გულიდან ამომავალია. Და არა პირში შემავალ პირდა. Ანუ ის, ანუ საჭმელზე კი არ არის ლაპარაკი დაუშვოთ, არამედ ის სიტყვა, რომელსაც ადამიანი თავის ბაგეთაგან, ესე იგი, წარმოთქვამს, გულიდან ამომავალია და შეურაცხყოფს თვითონ ამ პიროვნებას. Ასე რომ ერთ მნიშვნელოვნად უნდა ვთქვათ, რომ წევლა მიუღებელია. მიუღებელია ურთიერთობის ასეთი ფორმა. Ჩვენ ალბათ მაყურებელთა უმრავლესობა კითხულობს დილიზე საღამოს ლოცვებს და არის საოცარი ლოცვა მათთვის, ვინც ჩვენ შეგვაჭირვებენ, ვინც ესე იგი მოძულდება და მაჭირვებისათვის. ასეთი სახის ლოცვა აცხონე უფაოდ და შეიწყალენ. ყოველი მაჭირვებელი და მოქმედი ჩემზე და უჟულოებისანი, რომელნებს ლავრები და ყვედრიან. Mere are gazeleba, nu daji, codu atâta ujulova ta mata gamara, mu acție giborot, i se gavrona, ce da umat, și aici scalim ditați alopita și nimic. Segi, are în aer miniș nevo acție, da se are. Tu pirone ba, gaci reps. Asta ce tu ași, ce în masă una dau pirone, dau pirone, pirone, pirone. Anu, es indenat, segi, elementarul temaro, dilis lotsua și schiaris, es moțemul. Serum, carchia tu ce în amatuim lotsua, თავის სწავლეთ ისე როგორც мама უჩვენოს ან ღვთისმშობლის ლოცვებს, ასევე თუნდაც ამ ლოცვას სხვა მრავალ ლოცვებთან ერთად, და ეს იქნება ჩვენი იარაღი, აი ვთქვით, რომ მახვილი რომელიც არის სიტყვა ღვთისა, რომელიც არის ლოცვა. Და ადამიანებს კი არ უნდა დაუპირისპირდეთ, არამედ უნდა ლოცულობდეთ მათზე. ეს არის ქრისტიანული პოზიცია და დამოკიდებულება. მამბიძინა, საინტერესოა, რამდენად ვნებ თვითონ იმ ადამიანს, ვინც დაუშვათ არის ერთად ხშირად არის, ნუ წევლიან უკვე ერთად ყოფილა შემთხვევა, ალბათ თქვენ ჩემზე მეტიც თუ რა სიტყვის მასალათ აქვს წევლა, აღარც უკვირდებიან ისე დაწევლიან შვილს, მეზობელს, არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ ადამიანს, ეს რამდენად ვნებს მათ და რამდენად მიდის ყვდებისმიერ ადამიანის წევლა იმ კონკრეტულ პირამდე, ვისაც წევლის. დიახ. ბრო ის ყოლისა საერო სიბნეს გავიხსენებ, კოკასაში რაც ადგას, იგივე გადმოდინდების. Ანუ რისი აღნიშნა მინდა, რომ სამწუხაროდ ადამიანი, რომელიც წევლას მიეჩვია, ეს მისი სულიერი მდგომარეობის გამომხატველი გახლავთ. აუცილებლად უნდა ებრძოლოს ამ მდგომარეობას, უნდა შეიცვალოს ლოცვით და მარხვით, აღსარებით და ზიარებით, საზოგადოდ ეკლესიური ცხოვრებით. რა თქმა უნდა, წევლის დროს ადამიანი თვითონ ჯოჯოხეთური განცდების თანაზიარი ხდება. ჩვენ წმინდა მამები გვასწავლიან, რომ გარკვეულ წილად ადამიანი ეკლესიურად ცხოვრები თანაზიარია სამოთხისეული მდგომარეობის გარკვეულ წილად. აი ლოცვითი მდგომარეობი თავისი სინანულით, იმ სიხარულით, რაც უფალთან ერთობას ადამიანთან სიყვარულს უკავშირდება. Და ასევე თანაზიარია გარკვეულ წილად იმ ჯოჯოხეთური მდგომარეობის, რაც ჯოჯოხეთში სუფევს. რითი? სწორედ თუნდაც იმ წყევლი და საშინელი სულიერი მდგომარეობით. Da, amas unda gameshurot. Ratkma unda is azianeb titon impironebas, romelits esegi iqvleba. Garkveulcilat igi sazianoa esegi im adamianebisadmi romoltats is romitan is ari mimartuli. Sakmenashe isi rom daushot qolaze gavtselebuli viqot gulaghtilna vtkva shoblebis iqvla. Ratkma unda igi uvaqopitat mokmedeb shvilebs. Shobolta gasagona da shesagorebat viqvit. Შვილები კი არ უნდა დავწყელოთ, არამედ უნდა დავლოცოთ. ერთმანეთი კი არ უნდა დავწყელოთ, არამედ უნდა დავლოცოთ და ვილოცოთ მათ. სირო, დანაის რომ ვისაც დაწყევლიან ის პასუხსაგებს ამაზე. პასუხსაგებს ის ვინც შოდეს ჩადის. უბრალოდ ზეგავლენა იქნება ცუდი. როგორია მიდიხარ პიროვნებასთან და იმის მაგერათ რომ მისგან მიიღო სიკეთე. აი ელოდები ნუგეს და თუნდაც ძალიან დიდი ცოდვილი ხარ. ასე შემთხვევაშიც ყოველად მიუღებელი არის წევლა ამადური ფორმის. ასე რომ მე მინდა კიდე წყალგამყოფი გავავლო, თუ ეს ეხება ზოგადად წევლას იმ გაგებით, თუმცა ეს არასწორი გაგება ანათემას უკავშირდება, ეს ეკლესიის პრეროგატივა და არა თუ ვინმე სიზულვილით კეთდება, არამედ განსაკუთრებული განგებულებით, რათა
სხვა პიროვნებები დავიცვათ იმ ცრუ და მომაკვდინებელი სულის წარწმადელი სწავლებისაგან და იმ პიროვნებათაგან რომელთა გამოსწორებაც შეუძლებელი გახდა. Ეს არის უკიდურესი ფორმა. Რა თქმა უნდა ძალიან შორს არის ანათემასთან წყევლა, ასე რომ ეგი ეს შეჩვენება იგივე ეს ბერძნულად ეს ანათემა შეჩვენებას ნიშნავს. Ასე რომ თქვენ შეკითხვაზე პასუხი ერთმნიშვნელოვანია. Იგი მოქმედებს რა თქმა უნდა იმ პიროვნებაზე ვინც იწყებლება. Da, სამწუხაროდ იმ პიროვნებაზეც, ვისაც წყევლიან და უნდა გაითვალისწინონ შუბლმა, რომ ვის წყევლის. Ყველაზე უფრო ესე იგი საყვარელ არსებას მისთვის დაუშვათ შვილს, ეს ხო წარმოუდგენელია. Ან თუნდაც მეგობარს, ან ადამიანს ზოგადად. Ასე რომ ჩვენ უნდა ესე იგი განვეშოროთ ამ მდგომარეობას, მაგრამ მხოლოდ სურვილი არ კვარა, ამას ჭირდება სერიოზული განზრახულობა, ამას ჭირდება მარხვა. Სულიერი მარხვა ასე ფიზიკურთან ერთად, რა თქმა უნდა, ამას შეიძლება ლოცვა, სინანულის საიდუმლოში მონაწილეობა და ეკლესიური ცხოვრება, სიარება და ასე შემდეგ. მამაბიძინა, იმ კახამ თქვა, რომ ადამიანები ხშირად ისე წარმოთქვავენ ბოროტ სიტყვებს და ისე წევლიან ადამიანს, თვითონაც ვერაცნობიერებენ, რომ თქვათ იწევლებიან. აი მე მაგალითად ქუჩაში ვარ მომსწრე, რომ ბიჭების ჯგუფი, რომლებიც ბილწს სიტყვაობდნენ, ქალ ბატონი მისულა და უთქვამს, აი არც მინდა გავიმეორე ისეთ ყველაზე. აი მეორე. ხო, რაღაც აი სკავსი წევლის, ხო, ოღონდ ეს თითქოს არ აღიქმება, რომ ეს არის თქვათ წევლა მათი მხრიდან. არსებობს კიდევ ძალიან გავრცელებული, თქვათ ჩხუბის დროს და კამათის დროს ერთი რომ მეორეს ეუბნება, რომ შენ ის მოგერგო, მიგეღოს რა არის ღირსიც ხარ ღმერთისგან. ესეც ერთგვარი წევლის ფორმაა, ხო, იმიტომ რომ ის რომ მივიღოთ ყველა ადამიანმა ის რასაც ვიმსახურებთ, ალბათ წევლაზე უარესიც იქნება. აი რა სიტყვით ამის შესახებ? ყოველი ამას მოდი პოზიტივში წარმოვაჩენ მე. ცოტა შორიდან დავიწყებ. შირია ხოლმე დაბადების დღეზე ადამიანს უსურვებია, აი შირის სურვილის გაადა რაც გინდა ის აგისურვებს. ეს დამერწმუნეთ, რომ ნამდვილად არასწორი პოზიციაა და გარკვეული გაგები წევლა პიროვნებს. ცოტვი დაცემულ ადამიანს რაც უნდა და რაც სურვილი აქვს ის რომ შეუსრულდეს, ის ნამდვილად დაიღუპება. სწორი იქნება ასეთ შემთხვევაში, პოზიტიური იქნება პოზიცია, თუ იტყვით რომ რაც ღვთისთვის სათნოა და შენი სულისთვის სარგო, ის აღასრულოს ღვერთმა და აი ესე დალოცოს და გამოგეძიოს ღვთისნება, აგესრულებიოს იგი და ასე შემდეგ. ღვთის მადლი ქონდეს მოუკლებლად. ხო, აქედან გამომდინარე ცხადია, რომ ჯერდი პირდაპირ წერია წმინდა წერილში, ჩამოთვლილია ცოდვათა ესე იგი გარკვეული სახეობები და მათ შორის ვერცამაგინებელთა ვერ დაიმკვიდრონ სასუფეველი ცათა და არ იგონოს ვინმეს, რომ მაწევარნი სასუფეველს დაიმკვიდრება. ეს გამორიცხულია. ანუ თუ ადამიანი ამ მდგომარეობას არ განეშორა, ძიფესვიანად არ შეინანა და ამ ცოდვის კლანჭებისგან არ განთავისუფლდა, ის ვერ ცხონდება. ისე რომ პიროვნება ყოველნაირად უნდა ესე იგი აერიდოს ამ ცოდვას და ჩაფიქდეს თუ რა იწვევს ამას პირველ ყოვლისა უსიყვარულობა. ის რომ ქრისტეს გონება არ აღგვაქვს და ეკლესიურად ჩვენ არ ცხოვრობთ. ვინმეს არ მინდა ესე იგი ხშირია ხოლმე შემთხვევები, ვინც ჩასაფრებით გვისვამენ, შეკითხვებს, რომ კონკრეტიზაცია ხდება მერე პიროვნებებს. არცეთ პიროვნებას მე ამ წუთში არ გულისხმობ, არცეთ ადამიანს არ გულისხმობ, მერთმა დამიფაროს, რომ მის განკითხვაში ჩავარდე. თითოეული პიროვნება, მათ შორის მეც და ნებისმიერი, თვითონ აგებს თავის აქციაზე პასუხს, ამას არა ნიშნის მიგები თუ ამბობ, არამედ რეალურად ესეა. ასე რომ თითოეულს თავისი გზა აქვს, აქ არცეთ პიროვნებას მე არ ვეხები, რომ ზოგადად ამ ცოდვაზე ვსაუბრობთ ჩვენ. Da, sau vorbim de tema ze, rom, nabdulat kargia, da, sa utre, me da sa scrismin, da, ubrunde, nabdulat kargia, șekit cu izdasma, magra, zogada tvambo, zogir tip irone bismir, am temis agoreba, sa el to eterši, rogot spina basili, didi bzanev, zomeli sa, kitua im zgav seba, samo na dire o hapangs, da, trulcea sa prebas, arim sa hureba siketes, da, co doas, iar mi-a naulips, arim et gam raulips kides, დაკითხვის სახით და საზოგადოებას არასწორი მიმართულებით წარმართავს. ასე რომ ჩვენი დღევანდელი საუბარი იმათ სამხელადაც არის, ვინც შეკითხვას არა ჭეშმარიტების მოსაძიებლად, არამედ სხვა ქვენა მიზნებისთვის ესე იგი სვამს და ვისაც შესაგონებლად გარკვეულწილად ვეცადეთ, რომ ეს საკითხი წარმოგეთქინა.
Mamă, ai să interesează rugur შეიძლება ადამიანის წყევლისგან გათავისუფლება. Ჩვენ ვიცით რომ არსებობს სპეციალური ლოცვები ახსენეთ კიდეც თქვენ, მაგრამ არიან ადამიანები რომლებიც არასწორ გზას ირჩევენ და დადიან არასასულიერო პირებთან აი წყევლის მოსახსნელად. ჯადო ხო ჯადოსაც მინდა გითხრათ რომ ანათემირება ეხება ეკლესიურ ადამიანებს. Ისე იგი, წარმოუდგენელია, რომ ანათემა შეეხოს სხვა კონფესიის პირობებს. Ასე რომ, აქ უკვე რაზეა ლაპარაკის, რომ პიროვნებები, რომლებიც არ არიან მართლმადებლები, ეს ერთი, და პიროვნები, რომლებიც ნომინალურად არიან მართლმადებლები და ირჩევენ არასწორ გზას, რა თქმა უნდა, თავიანთ ცოდვაში უფრო ეფლობიან და უფრო აღმავებენ ამ ცოდვას, განსაკუთრებით მეორე. Ასე რომ, ცოდვათაგან თავის დახსნა ხოლოდ უფალთან ერთობით არის შესაძლებელი და არა მისგან განშორებით. Არანაირ მჩხიბავს, არანაირ ასე იგი კითხავს, არანაირ შემლოცველს წყალებ წყალებში ეკლესიის გარეთ რაც არის. Არ ძალუც ადამიანი ამ ცოდვისგან განთავისუფლოს. ცოდვათა შეიძლება, ცოდვათან განთავისუფლება ხოლოდ წმინდა სამებასთან ერთობით, იესო ქრისტესთან ერთობით არის შესაძლებელი. სული წმინდის მადლის დაუნჯებით. ეს ადამიანებმა უნდა იცოდნენ. Და თქვენ ნამდვილად სწორი მზადდებით, რომ იმდენად ბევრია ხშირად სრულწმენები, იმდენად რთულია ხანდახან მდგომარეობა, რომ იმის ნაცვლად, რომ ადამიანი მოვიდეს ეკლესიაში და ისაკითხი დაასვას და აქ მიიღოს შვება, ეშმაკისგან სტუმრებული ცოდვას უმატებს და არასწორი გეზით მემართავს თავის ცნობიერებას და ცხოვრებას. Ასე რომ მათ ურჩევ, რომ ვინ ხშირად თქვა ნახსარება, გაიხსენონ. Tunac ertxel tsamosdeneli sitqa romeli tsqvelasan ari dakavshirebuli. Khshirat adamianebs goniat, ai khumrobatas ki ari khome es mishneuli, rats arasoria. Ai isegi mandilosems ekhebat es ro meo ki isegi tsqevlio mara chemi budish movixtia, ai zuzuebio lotsaven. Nu es qolat miugebeli ra mari, nadvilad ghimelis mongrelia da tu akhla amas yumoris sferoshi gavekhilot. Amasas vitqvi ro miughebelia ki umori rotsa tsodvastan aqvaqs sakme da es araprisi tkmeli ar ari ase ro samzukharo es gavtselebuli frazebia qolas mogisvenia tan televizorshi iseti seriozuli khalki laparobul shirat ro gagukirdeba kides ro nu tu sheileba aset sakitkhebze apelireba seriozuli pozitsiya qola davshebeli ase ro qola adamiani vis visats ertkhel ki mains tamosteni aseti ra dapikdes tavis ese gi გამლის ცხოვრებაზე მოიძიოს ასეთი ხარვეზები და გულწრფელად მოინანიოს მოზღვართან თქვას ახსარება სათანადო ლოცვები წაეკითხოს და თუ ამის აუცილებლობა კურთხევანიდან მოზღვარი მას სპეციალურ ლოცვებსაც წაუკითხავს თუ შეატყობს რომ ეს მდგომარეობა ამას საჭიროებს. დიდი მადლობა მამო, დიდი მადლობა საუბრისთვის, შეგახსენოთ გვესაუბრებოდა წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გონია. Ჩვენ 9 საათიანი ლოცვა აღვავლინოს და შემდგომ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ.